ელენე კვანტილაშვილის პარასკევს საქმეანდელის ეთერში შემოსვლის მუდმივ მაყურებლებს და ამ საინტერესო დიალოგების მოსმენისას ალბათ დააკვირდებით, რომ ერთი ძალიან საინტერესო ნარატივი გასდევს ხოლმე უმეტეს შემთხვევაში ამ საუბარს, რა უპირატესობებს ვიღებთ ევროკავშირთან ურთიერთობისას. ჩვენ ხშირად და ბევრჯერ მოგვიყოლია თქვენთვის ევროკავშირთან ურთიერთობის შესაძლებლობების შესახებ, იმ დახმარებების შესახებ, რომელსაც საქართველო იღებს ცალკეული ბენეფიციარების თუ მთლიანად ქვეყნის ეკონომიკის თუ საკანონმდებლო მოწესრიგების და ევროკავშირთან დაახლოების ნაწილში. მაგრამ ეს არის მხოლოდ მოყოლილი ამბები. ხშირ შემთხვევაში ისე ხდება, რომ BMG-ის გუნდის წევრები ხდებიან თანამონაწილეები, მათ შორის ევროკავშირთან პარტნიორობით, ისეთი პროდუქტების შექმნისა, რომელიც საქართველოს განვითარებისათვის, ან უბრალოდ ინფორმაციის დამუშავებისათვის მნიშვნელოვანია. თელარა გელანტია შემოგვიერთა, როგორც დაგვიერთეთ სტუდიაში, და რატომ ამაზე ელენე და თელარა თვითონ მოგვიყვებიან და რა შუაში იყო მთელი ეს ჩემი შესავალი ევროკავშირთან დაკავშირებით, ამ ყველაფერზე მოგესალმებით და იცით, მითხარი BMG-ს გარდა კიდე რამდენიმე ასწრებ. ბევრ რამეს, იმიტომ რომ ფიქრობ დროს თანაბრად ვანაწილებს და სწორად. ვიდრე ამ პროექტზე და უფრო ჩემს როლზე ვისაუბრებ და ელენესი, რატომ მოხდით აქ, ძალიან მოკლედ ამ პროექტის შესახებ. პროექტზე რქვა სამოქალაქო საზოგადოება მცირე და საშუალო ბიზნესის და ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად. პროექტი ხორციელდებოდა ევროკავშირის მხარდაჭერით და ამას ახორციელებდა ეკონომიკური პოლიტიკის და კვლევის ცენტრი პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად. რა იყო პროექტის მიზანი? ორი წლის განმავლობაში ამ პროექტის ბიუჯეტი იყო დაახლოებით 700,000 ევრო და ჩატარდა არაერთი აქტივობა რეგიონებში, სხვადასხვა ფორმატის იყო, ბიზნეს ფორუმები იყო, ადგილობრივ მეწარმეებთან შეხვედრები, იმისთვის რომ უფრო მეტი გავიგოთ, რა თქმა უნდა, იმ შესაძლებლობებზე, რასაც აძლევს საქართველოს თითოეულ ქართველს DCFTA თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან და ასევე მეტად ინფორმირებული ვიყოთ ამის შესახებ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრს საუბრობ ჩვენც, ასევე სხვადასხვა პროექტებში ბევრი საუბარი მიდის იმაზე, რა სარგებლობა მოაქვს ევროკავშირთან თავისუფალ ვაჭრობას, მაინც ბევრი მითი არის დღემდე ვალდებულებებზე, თითქოს ძალიან ესეთ მძიმე ვალდებულებებზე, რასაც ევროკავშირი გვიწესებს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამაზე მეტი ინფორმაცია მივიდეს მათ შორის რეგიონებში. და ყველაზე კარგი, რაც ფიქრობ ამ პროექტში იყო ის, რომ საქართველოს 5 რეგიონში დაახლოებით 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაციამ რეგიონების მიხედვით, ისე როგორც მათ წარმოუდგენიათ, რა არის მათ რეგიონებში მცირე და საშუალო ბიზნესის საჭიროება, რა პოტენციალი აქვს რეგიონს, რომ იქ ესა თუ ის ბიზნესი იყოს წარმატებული, მაგალითად სიტყვაზე, ჩემ მშობლიურ წალენჯი ხაზე ვიტყვი, იგივე ტურიზმის რა პოტენციალი აქვს, რომ იქ არის ახლოს ტობა ვარჩხილი, მაგრამ არ გვაქვს თურმე გესთაუსები, არ არსებობს ესეთი რუკა, რომელიც დაეხმარება ჩასულ ეს ინფორმაციის ნაკლებობა, რაც საქართველოში არსებობს და არა მხოლოდ ამ მიმართულებით, არ გულისხმობთ თქვენ და მხოლოდ ტურიზმს ან კონკრეტულად ან ევროკავშირთან დაახლოების ნაწილს, ამ კვლევით და ამ პროექტით ერთგვარად არის ნაწილობრივ მაინც შევსებული. ანუ ინფორმაცია, რომელიც ევროკავშირის გარეშე საქართველოს ჭირდება, რეალურად დღეს ნაწილობრივ ამ პროექტით მიღებული აქვს. გაიგივით გამოდის პრინციპში ჯამში. ანუ იმდენად მრავალფეროვანი არის ის სფეროები, სადაც ეს კვლევები დაგა. ყველაზე კარგი რაც იყო, მე მქონდა საშუალება, რომ შემდეგ უკვე ეს 30 კვლევა დაიდო 5 სხვადასხვა რეგიონში, თითოეულ რეგიონში PRC ჩადიოდა და იქ მონაწილეობდა როგორც კვლევის ავტორები, მათ შორის ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ყველაზე მთავარი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და მათთან ერთად იყო პრეზენტაცია აი ამ კვლევების და ეცით რა შევე ლება დამჩა, რომ ხანდახან ცენტრიდან თბილისიდან ყველაფერი კარგად არ ჩანს და რეგიონში იქ ადგილობრივებმა ხშირად, ხო, მართალი ხარ, უფრო კარგად იციან რა არის მათი საჭიროება და ვფიქრობ, ისეთი კვლევები იყო, რომ რაზეც შეიძლება აი ცენტრალურ მთავრობაში თქვა რეგიონული განვითარების მინისტრმა ვერც კი წარმოიდგინოს, რომ რაღაცა იმერეთში არის თქვა კენკროვანი კულტურის, მათ შორის ტყეში რომ მოაგრო კენკრა, ამის რაღაცა კარგი პოტენციალი ველურად იზრდება, უბრალოდ ამას ორგანიზება სჭირდება. აი ბევრი ისეთი თემა წამოიწია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის ადგილობრივ მთავრობას რო დაეხმაროს და მერე საჭიროებები ერთმანეთს მოერგოს. ხო, მე სამწუხაროდ ვერ ვიარე, მაშინ ეს არ იყო BMG-ის მთავარი რედაქტორი და თავისუფალი იყო.
იყო. მე ესე ვთქვათ, ესე ვერ ვიარე ყველა შეხვედრაზე, იმიტომ რომ პარასკევებს ვთქვაო და ძირითადად ეს შეხვედრები, მაგრამ სამაგიეროდ დავესწარი იმ შეხვედრას, რომელიც უკვე თბილისში ჩატარდა, სადაც ესე ვთქვათ, ჩამოვიდნენ. შენ თემა რა არის? მოდი ეს ვთქვათ, მე კი ვიცი, მაგრამ მუზეუმების კომერციალიზაცია, რო ვერი ფიქრობ, ისეთი თემა არის. ჩემგანაც, ხო, ჩემგანაც რო ვერი ფიქრობ, მაგრამ ეს არის, აი ზუსტად იმ შეხვედრაზე გამოჩნდა ის, რომ ესე ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ერთი რომელიგაც კონკრეტული რგოლის კარგად გამართვა იმისთვის, რომ მე ამას მოყვეს რეალურად ის, რასაც ჩვენ ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდას ვეძახით, რომ ისე, ხო, ანუ ისე იმუშაოს ამ მექანიზმმა და ამ რგოლმა რეალურად გამართოს და აღმოჩნდა ისე, რომ ეს მუზეუმებიც ერთ-ერთი ესეთი რგოლია. ანუ თუ ჩვენ შევძლებთ, რომ უფრო მეტი ანტრეპრენიორული სულისკვეთება შემოვიტანოთ, ესე ვთქვათ, ამ მუზეუმებში და მთლიანად არ იყოს ჩამოკიდებული სამუზეუმო სივრცე სუბსიდიებს, რომლებიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით რო შევხედოთ, ანუ მილევად რეჟიმშია, ესე ვთქვათ, და მცირდება მუზეუმებისთვის და მეტი, ესე ვთქვათ, პროაქტიული აქტივობის და კომერციული საქმიანობის ის თქვა დაგეგმვის შესაძლებლობა იყოს და აქედან რეალური შემოსავლების მიღების შესაძლებლობა, ხო, შეიძლება, ესე ვთქვათ, ბევრად გამართული იყოს ეს სისტემა. და რაც თელარამაც თქვა, ხო, მე რაც მომეწონა, ანა და უბრალოდ ამას ხას გავუსმევ, ერთად ყველაზე მეტად რაც მომეწონა არის ის, რომ ამ რამდენიმე გვერდიან პეიპერში, ანუ მე ესე ვთქვათ, შემეძლო რომ მიმომეხილა რა არის იგივე ევროპის მაგალითები, როგორ არის ეს სისტემა იქ აწყობილი, არ მხოლოდ ევროპის, ამერიკისაც, სადაც ესე ვთქვათ, კარგად მუშაობს და საგანმანათლებლო, რეალური საგანმანათლებლო დატვირთვაც აქვს და ამავდროულად ბიზნეს კომერციული დატვირთვაც აქვს. საინტერესო აღსაქმელი ახლა ორივე შემთხვევაში, რომ ევროპა და ამერიკა რომ ჩამოვაცილოთ თითქოს ამ ყველაფერს, ევროკავშირის პროექტი რომ ჩამოვაცილოთ, აღმოჩნდება რომ ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ცალსახად საინტერესოა და ევროკავშირის ინტერესის მიღმაც მუზეუმების განვითარება და აქედან შემოსავლის არის მიღება მნიშვნელოვანია, მაგრამ ევროკავშირის პროექტმა და IPRC-ის ამ პროექტმა რეალურად მისცა ბიძგი იმას, რომ ამ თემისთვის ყურადღება მიქცეულიყო, თორე ეს თემა არ გაჩენილა გუშინ ანამ კვლევის დაწყება. არ გაჩენილა, ეს არის და ეს არის საინტერესო მომავალში და მაგალითად რაც აჩვენა იმან, რაც მე წავიკითხე მუზეუმებთან დაკავშირებით, ანუ რეფორმების მცდელობა, ანუ ამ მუზეუმების მოწესრიგებასთან დაკავშირებით იყო, უბრალოდ ის იყო ძალიან ფრაგმენტული ცვლილებები, ესე ვთქვათ, მენეჯმენტის არაერთიანი ხედვით, ჩვენ ლანჩს გამოვეხმაურო ზუსტად. ანუ აი ზუსტად ეს პრობლემები იკვეთება და ასევე იკვეთება კიდევ ერთი ის კომუნიკაციის პრობლემა, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, ანუ ბიზნესთან კომუნიკაციის, კომერციულ, კერძო სექტორთან კომუნიკაციის სისტემა, ხო? იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ადამიანები, ესე ვთქვათ, ისინი, ვინც ტუროპერატორები, ვინც ესე ვთქვათ, ფულს აკეთებენ, ხო, ამ საქმეზე, მათი ძირითადი შემოსავლის წყაროს ამბობენ, რომ გქონდეს საბარათე სისტემა, ხო? ანუ მოვაწესრიგოთ, ერთიან ჭრილში გავაკეთოთ. სტრატეგიების დონეზე რომ შეხედო, შთაბეჭდილება შეგექმნება, რომ ყველა უצება ერთმანეთს, ესე ვთქვათ, ელაპარაკება. როგორც კი კონკრეტულ, აი მაგალითად, ბარათების სისტემაზე მიდგება საქმე, იმ წამს ხედავ, რომ ეს უצებათა შორისი კოორდინაცია რეალურად არ არსებობს. ის არსებობს ფურცელზე, აი ამ სტრატეგიებზე, რომლებიც შეიძლება იხვეწება კიდეც. კი, ასე ფურცელი კიდევ ბევრი იქნება, ვიდრე ისევ ევროკავშირის დახმარებით ალბათ რამდენად შესაძლებლობა, რომ აი ამ თემებს გამოვიყენოთ ეს შანსავარი, ხო? ხო, და ასევე რომ ასოციაცია არსებობს, ანუ მუზეუმების ასოციაცია არსებობს, რომელიც ქვეთავშეს ძალიან კარგად ქვეთანამშრომლა მეც და IPRC-ს ამ შემთხვევაში და კვლევებიც აქვთ ჩატარებული, რაღაც აქტივობებიც აქვთ, მაგრამ ეს არ ჩანს, ანუ ვინ იცის ახლა ამის შესახებ და ალბათ მაინც ვიგულისხმებით ამ ვიზიბილი, ანუ ამამდე, ხო, რომ ვიღაცამ გამოიჩინოს ერთის მხრივ პოლიტიკური ნება, რომ აი კომერციულად როგორც მომგებიან სექტორს ისე შევხედოთ მუზეუმს და მეორე ალბათ მთავარია თვითონ ბევრი რამ არის დამოკიდებული მუზეუმების ესე ვთქვათ მენეჯმენტზე, რომ შენ დაინახო ის, რომ არა რომ ბიუჯეტიდან წელს მაქვს 50000 ლარი და რაღაცნაირად ჩავეტიო ამაში, არა, არამედ მოიფიქრო მაგალითად ხმელთაშუა რეგიონებში, როცა დავდიოდით, იქაც იყო ადგილობრივი ორგანიზაციებსაც ჰქონდათ მცდელობები, რომ გაეკეთებინათ, აი როგორ შეიძლება ვთქვათ იმერეთში მუზეუმი უფრო კომერციული
ამბიციული იყოს და მათ შორის იყო ის რომ აი რომ მქონდეს საშუალება რომ გვერდზე კაფე გავაკეთო ინტერნეტ კაფე თუნდაც ახლა რეგიონებში სადაც ინტერნეტიზაცია დაბალია შეიძლება ეს იყოს ძალიან უფრო საინტერესო სივრცე გახდეს მუზეუმი ხომ თან დამატებითი შემოსავალიც გექნება ტურისტიც მოვა აი ესეთი ჩერდება ხედვალიზაციის ნაწილი უნდა იყოს იქ ადამიანებს მისვლა ანუ ის კი არ უნდა იყოს მარტო ექსკურსიაზე ბავშვები რომ ივლენ და ჩუმათი ყავით ხელს ნუ მიადებ და ანუ ეს აღარ არის თან შეხება ეს აღარ არის მუზეუმი პირიქით ის უნდა იყოს მაქსიმალურად ინტერაქციული შენ უნდა შეგეძლოს მილიონი რაღაცის იქ გაგება ბევრი არქით უნდა შემოგდიოდეს ეგ ინფორმაცია და ეს მაგალითი კარგი მუზეუმებიც გვაქვს ხადია და კარგი მაგალითებიც მიმოქმედი მეტი ევროპა გვჭირდება მუზეუმებშიც და არამხოლოდ შენ ნაწილში კიდე განსაკუთრებით საინტერესო იყო თელარა ზუსტად ის ეკონომიკური სარგებელი რომელიც იმ პროექტებს აქვს ან უნდა ჰქონდეთ რომთან დაკავშირებით საკმაოდ დიდი თანხები იხარჯება. თანხებზე და პროექტებზე ჩვენ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ ევროკავშირსაც არაერთხელ დავაბრუნდებით. კიდევ ახლა დავაანონსოთ პრეზენტაციაც იქნება. მაისში იგეგმება, კი, მაისში იგეგმება პრეზენტაცია და კიდევ ახლა იმას ვიძლევ სტუდიაში.